Mzia is like a symbol now of democratic European Georgia. მზია დემოკრატიული და ევროპული საქართველოს სიმბოლოა. ის ხალხი კი, ვინც ის დააკავა და ციხეში ჩასვა, დიქტატურის სიმბოლოები არიან. ეს ლუკაშენკოსა და პუტინის სტილია, რა თქმა უნდა, ჩვენ მზიას მხარს უჭერთ და მიგვაჩნია, რომ ქუჩაში გამოსული ხალხი ამ ახალგაზრდა და მამაცი ქალის თავისუფლებისთვისაც იბრძვის. ის ციხეში არ უნდა იჯდეს და დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს. მე მხარს ვუჭერ ამ მშვიდობიანი პროტესტის ყველა მონაწილეს, რომელიც რეპრესიების მსხვერპლია. ესენი არიან არა მხოლოდ რიგითი ადამიანები, არამედ ჟურნალისტები და ოპოზიციის წარმომადგენლები. რაც საქართველოში ხდება, ეს არის კატასტროფა. ეს არ არის უბრალოდ დემოკრატიის უკუსლა, არამედ არის ავტორიტარული რეჟიმის დამყარება. არჩევნები გაყალბდა და მე საკუთარი თვალით ვნახე, რადგან დამკვირვებელი ვიყავი. ამიტომ უნდა დაინიშნოს ახალი არჩევნები საერთაშორისო ადმინისტრირებით და ასევე უნდა იყოს პირადი სანქციები იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც რეპრესიებში არის ჩართული. საქართველოში ძალიან ცუდი ვითარებაა და სწორედ ამიტომ დგამს ზოგიერთი ადამიანი რადიკალურ ნაბიჯებს. მე მხარს უჭერ მზიას პროტესტს. ეს სახიფათო და სარისკოა, მაგრამ უსამართლობა ზოგჯერ ასეთი რადიკალური ზომებით უნდა დაუპირისპირდე. თუმცა გამომდინარე იქიდან, თუ როგორ იქცევა მართველი პარტია, ვფიქრობ, უახლოეს დღეებში ბევრ მსგავს ქმედებებს ვიხილავთ. Mzia Marlobeli is an example for a journalist who is free. Mzia Marlobeli არის თავისუფალი და დამოუკიდებელი ჟურნალისტის მაგალითი და ჩვენთვის, როგორც ევროკავშირისთვის, სწორედ თავისუფალი და დამოუკიდებელი ჟურნალისტიკა არის ნებისმიერი დემოკრატიის ქვაკუთხედი. სადაც ჟურნალისტებს შეუძლიათ სამართალდამცავთან კონტაქტი და სამართალდამცავთან რეაგირება. უნდა იყოს ყოველთვის პროპორციული. არ შეიძლება მედიაზე ზეწოვა, მისი პროვოცირება. მე მზიას გვერდით ვგავარ და იმედი მაქვს, რომ მისი ჯანმრთელობა და უფლებები დაცული იქნება. ის მალე გათავისუფლდება და გააკეთებს იმას, რასაც უნდა აკეთებდეს.